მშობელი ამ მშობლებს მეზობელი გაუმართავდა ხელს მისცემდა და იმით გამოკვებავდნენ ბავშვს შეიძლებოდა იგივე მეზობლებს ეთხოვა და მიწა რომელიც ჰქონდა და დასამუშავებელი და არ დაამუშავეს ხო იმ მეზობლების დახმარებით დაემუშავებინათ იმას გააყინეს ბავშვს საკვებიც ეკრებოდა და ის მეზობლებსაც არ შეეკრებოდა და იმის შთაბეჭდება რომ ესენი არიან მუსაქმურები გაპატიონ ამ გამართულ ხა მე მუსაქმურ ჭალებში ვაბობ მე თვითონაც იყავს პატარა და ბერჯულ ყოფილა ისე რომ საჭმის ფული ჩემი ჩემთვისაც არ ქონებია ფულის ფული მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ მე ამის გამო ჩემს შვილს ყურადღება არ უნდა მივაქცო და ბაშიმში რომ მეზობლისთვისაც მეთხოვია ფულიც მის ეცხებია თლა ნურ სახელმწიფოს დავადანაშაულებთ ძალიან მივეჩვიეთ ფუქსავატურ ცხოვრებას აი მაპატიეთ ამ გამოთქმაზე პასუხს ვერავინ ვერ აგებს მაღაზია ჩემი ადრეს იმიტომ რომ ვის უნდა მოსთხოვო პასუხი მაგრამ ძალიან კარგი იქნება თუ საზოგადოება ამას მაგალითად მიიღებს და ყველა მის გვერდით გაჭირვებულს თუ დაეხმარება პირველ რიგში ვადანაშაულებ მშობლებს თუ არა გაქვს საშუალება ჯერ უნდა იფიქრო უნდა შეიქმნა ისე პირობები რომ გაზარდო შვილი ნორმალურად თუ არა და თუ არ განაცხადე და არ განუცხადე ვინმეს შენ რა გიჭირს და ეს იზმრება ვინმეს ჩემ სამეზობლოში ნამდვილად არ არის ნამდვილად არ არის ადრე იყო ერთი ცხოვრობდა ქირით არ ვიცი არც სახელი არც გვარი და მე წავიდა ორბავს დიდა აი ასე წანწალ წანწალში ჩემი აზრით მანამდე უნდა დახმარებოდი თიბორს სანამ დაიღუპებოდა და სანამ ძალიან ბევრჯერ მგონი მიმართეს მგონი დახმარებას მაგრამ არავინ არ ჩაგდუყრა და არავინ დაეხმარდა ამის ეს იყო ძალიან ცუდი ფაქტი, ძალიან შემზარავი ფაქტი და მართლაც 21 საუკუნეში ხალხი შიმშილობის გამო აღარ უნდა იხოცებოდეს და აღარ უნდა კვდებოდნენ და ეს იმიტომ მოხდა რომ საზოგადოება გაცივდა ახალციხეში ნამდვილად არ ვიცი ალბათ იქნებიან არ ვიცი მაგრამ ადრე კი დამინახია ისე რომ აი სანაგვესთან მიდის ადამიანი და იქიდან იღებს რაღაცას და იქიდან პურის ნატეხს ამოიღებს თუ ბუთს ამოიღებს ესე იგი მას უკვე უჭირს საზოგადოება ახლა უბრალოდ ძალიან გულნატკენია გულნატკენია შეწუხებულია ყველა განიცდის ამას ჩემს ირგულად ყველა განიცდის რომ ბავშვი მოკვდა ამის და ამის გამო მაგრამ მარტო შიმშილი არ უნდა იყოს აქ რადგან იქ ის ავადმყოფიც იყო მაგრამ დახმარება რო აუცილებლად უნდა ჰქონოდა ეს ხალხი. ჩვენ ხო უყურებთ რეკლამა კეთდება. ბევრ ავადმყოფო ბავშვზე რომ მათ დავეხმაროთ, ჯანმრთელებზე იმდენი არ არის ლაპარაკი რაც ავადმყოფებზე. მოჩნდა რომ თითქოს ამ ოჯახს არ მიუკითხავს იმისთვის დაზღვევისთვის. მაგრამ არის მეორე აზრი რომ იყვნენ დაზღვევაში და ის დაზღვევას კიდე სხვანაირი წესებით ხდებოდა, რაც არ იყო. ობიექტური არ იყო სამართლიანი არ იყო შესწავლი ასეთ ფაქტები ნამდვილად ფიქსირდებოდა ერთი წლის წინ ორი წლის წინ ეს დაზღვევის საკითხები და დახმარების საკითხები ვერ იყო კარგად მოწესრიგებული